ახლა კი ჩემი გადაცემის პირველი სტუმრები არიან სალომე ბაკურაძე და ნოდიკო ტატიშვილი. კარგი გამარჯობა თქვენი, როგორ ახართ მეგობრებო? კარგად, კარგად, შენ როგორ ხარ ბაჩო? მშვენივრად, არაჩვეულებრივად. ჩვენი ფეხი შენ გადაცემაში. კარგად მოწყობილ ხარ, წყალიც კარგი გაქვს. წყალი მირთვით ნამდვილად წყალი მართლაც რომ კარგი გვაქვს. ჩვენ ვართ ა კატეგორიის მომღერლები. აჰა. პრინციპში გეგამები ის, იმიტომ რომ გამოგვიძახეს. ეს დღეს, მაგრამ ანუ ზოგადად. ისიც შეგვიძლია ისიც, მაგრამ ანუ 10 და ბეც. ძირითადად ვართ ა კატეგორიის და არცებობენ ბ კატეგორიისაც. ძალიან კაი თემა იყო, იქ მოგვეწონა ძალიან. უსმინეთ, ანუ ა კატეგორიის არის უყურეთ, უსმინეთ, მოგეწონათ ჩემი მონოლოგი. კი, და ა კატეგორიის არის ისეთი მომღერლები, აი ყველგან რო გააჩერებ და რო ამღერებ. კი. ბ კატეგორიის არის რომ უნდა გამოიძახო. კი, C და გამოიძახება. D-ც ძალიან მოგვეწონა, აქაც გამოგვადგება. C და D კატეგორიას არ გირჩევთ. არა? რატო? ნუ აი, როგორ უნდა იმღერონ ეხა ეს რა. სახლში მტვერების წვენდის დროს? არა, გამოივლის და შეახტები რა. არა, გამოივლის, წაიღიგინებს და მოусმენ. ჰა? გამოივლის, წაიღიგინებს და მოусმენ. კი, კი. C კატეგორია. შეიძლება რაღაც ნოტები ვერ აიღოს, მაგრამ არა უშავს. 7-დან 4 აიღოს, ძმაო. აბა რა, საქმეა ეგეც. დე არა? მშვენიერი. როგორ მიდის თქვენი მუსიკალური კარიერის ამბები? რა ხდება ახალი, საინტერესო? გადასარევად. გამოგვიძახეთ? ძალიან კარგად. ძალიან ყველაფერი თქვენს ერთობლივ ნამუშევარს შევხედე. მე არა მარტო. შენ რა 10 მილიონმა 10 მილიონი, კი ბატონო. არა, რატო დამიმგვალეთ ეს ნაკლებობით? რატო რა? არა, 10 380 000 დღეის მონაცემები. რა მეწვრილმანე ყოფილხარ შენ რა? აბა რა მიმგვალებ. ნესტანსაც ეწყინება სინჯიკაშვილს რეჟისორია და რო გაიგებს გული დაწყდა. ამიტომ დღეის მონაცემებით მეგობრებო ჩვენი კლიპის ნახვებმა მიაღწია 10 380 000. ხო და მოდი ვნახოთ ეს კლიპი. ჩვენ შევხვდით ერთხელ წვიმიან ქალაქში, არავინ აღარ გვახსოვდა სხვა. ცხოვრების ამ ერთ ფურცელს დრო გადაშლის, არ ვიცით რა გველოდება ხვალ, მიყვარხარ. ხო, ეს 10 მილიონი ცოტა ამბავი არ არის, რა თქმა უნდა. 10 მილიონ, 10 მილიონ 380. რა კარგი ხო? აა. მე ვიცი რომ ამ კადრების, ამ კლიპის გადასაღებად ძალიან ბევრი იწვალეთ, ხო და რაღაცა კადრებიც ვნახე მე ამ წვალების. ხო და მოდი ესეც ვნახოთ რა. ვნახოთ. იყავი. ძალიან ბევრი დუბლი გადავიღეთ და ამის მერე დამჭირდა მკურნალობა. მკურნალობა. თიაქარი. თიაქრები თიაქარი. გამომივიდნენ ხერხემალზე და რა გინდა 10 მილიონის 10 მილიონ 380 000-ისთვის ღირდა. ნუ ამ წამებში შეიძლება კიდევ თან ხელოვნება ნატებს და მოითხოვს მთლად ნუ ხო. დააკონკრეტებ ხო, 10 მილიონ ვერ რაღაცეები. შეიძლება ხვალ მე არ იყოს 10 ვაკონკრეტებ. მილიონ 400 000-ზე, ასე შემდეგ. კი ბატონო, კი. ეხლა ამხელა ამდენი ნახვა რომ დააგროვა ამ თქვენმა ვიდეომ, როგორი იყო დამოკიდებულება კონკურენტი ძალიან სასაცილო. ადამიანების? ძალიან სასაცილო? კონკურენტები რა, სადავრი კონკურენტები არის, მაგრამ რამდენიმემ თქვა რომ ის მაგათმა რაღაცა ჩააწყესო. ნახეს რომ რამდენიმე რა არის ეხლა ვერ გავი იქ 380 000-ზე გამომეკიდეთ. რამდენიმემ რამდენმა? ერთმა, ორმა, სამმა. ორმა, სამმა. ხო და მე დადიოდნენ და იქ. ორმა თუ სამმა. შენ რატომ იკარგავ, ვერ გავიგე. სამმა. სამმა. ხო და მე დადიოდნენ და აბაზრებდნენ რა. რომ ნოდიკონდა სალომემ ჩააწყეს, ნოდიკონდა სალომემ ჩააწყეს, ნოდიკონდა სალომემ ჩააწყეს. რამდენი მილიონიდან დაიწყეს ეს? მილიონს რო გადაცდა უკვე შოკში იყვნენ. მგონი სამიდან დაიწყეს. არა, მილიონიდანვე. ესე მახსოვს. აი ტრენდინგში რომ მოვხდით იმის მერე იჭურავეს და ჩვენ ძალიან ვიცინეთ რა თქმა უნდა. იმდენად კარგი სიმღერაა და იმდენად მომეწონა ეს, რომ ვიფიქრე, რომ ძალიან ბევრ ფილმს მოუხდებოდა საუნდტრეკად. ხო და შენი მონაწილეობით, ბაჩო. ვნახოთ. არ ვიცი დღე რამდენ ხანს გრძელდება, არ ვიცი სად დავრდება ღამე. უშენოდ ყოფნა გამიძნელდება, ვერ მალავ აცრემლებულ თვალებს. ვეცადეთ, მაგრამ ბედთან შეხვედრას ვერც შენ, ვერც მე ვერ დავემალე. ჩვენ შევხვდით ერთხელ წვიმიან ქალაქში, არავინ აღარ გახსოვდა სხვა. ცხოვრების ამ ერთ ფურცელს დრო გადაშლის, არ ვიცით რა გველოდება ხვალ, მიყვარხარ. თვალები არასდროს არ ცდებიან, უსიტყვოდ ამბობენ ჩვენ საქმეს. მთავარი ჩვენი სიყვარულია, და მეც არ გთხოვ დღეს სხვას არაფერს. მოკლედ ამ ვიდეოს უკვე ერთი ნახვა აქვს. ამ ვიდეოს ხვალ იქნება 1,380,000. ბევრი კონცერტები გაქვთ. ქორწილებიც. ქორწილებიც. ეს ქორწილები რა ვარიანტია? ძალიან მაგარია. ხო? რა ხდება ხოლმე ქორწილებში? კაია ძალიან. კარგია ძალიან. ერთობით. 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 აჰა. და კონცერტებზე? მხოლოდ ერთობით? არა, ძირითადად ვერთობით, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ სიამოვნებას გვანიჭებს სიმღერა, ვერთობით ახლა სცენაზე, რა თქმა უნდა, რომ ვერთობით. სიამოვნებას ვიღებთ ძალიან. უკნიდან რაღაცებს უჩხიკინებ ხოლმე, ნოდიკოსო გავაცინო დუეტის შესრულების დროს. არ მინდა რომ მოვყვე, როდესაც მიჩხიკინებ ხოლმე. მშვიდობა გახდათ. კი, არა. ეხლა მე მგონი კურიოზზე მიდიხარ შენ გატყობ, ხო? ია, მე კურიოზ ხო ვერ აბა გაიხსენე. მე არა რა, თქვენ მიდიხართ, მე რა, მე. მე სულ არ ვიცი, მე ჩემთვის რა რაღაცა კითხვას გეუბნები და შენ უცებ, უი იცი რა და მერე ყვები ამ ყველაფერს. ხო და აბა რა? რა? ჩვენ საერთოდ ძალიან ბევრი კურიოზი გვქონია, ოღონდ სინამდვილეში, აი ყოველდღიურად და ნუ ნახევარზე მეტი ოღონდ რო არ მოიყოლება ის კურიოზი. ხო, რა თქმა უნდა. რაც მოიყოლება, ისეთი თუ გაქვთ, ერთად რამდენი სიმღერა გაქვთ ამის გარდა შესრულებული და თუ გაქვთ? ძალიან ბევრი სიმღერა გვიმღერია ერთად. ხო, ძალიან ბევრი. ბენდით, ბენდის გარეშე, ორკესტრით, ორკესტრით. ამჯერად მოვყვეთ ორკესტრთან ერთად შესრულებული სიმღერის თავგადასავალი. კი, ეგ მოიყოლებათ. ეგ მოიყოლება. მოიყოლება? ხო, ესე იგი არის ჩვენი უდიდესი ქართველი კომპოზიტორის ვაჟა აზარაშვილის ვარსკვლავის გახსნა. მოვიკითხავთ აქედან. მე და ნოდიკო მღერით დუეტს. ხევსურული ბალადა, ესე ქვია სიმღერას. ნოდიკოს ეს სიმღერა იქამდე აქვს სხვადასხვა შემსრულებლებთან ერთად ნამღერი, უბრალოდ მე ვარ ახალი პარტნიორი ამ სიმღერაში. ნოდიკომ იცის მელოდია, ტექსტი, გამჯდარი აქვს სიმღერა ერთი სიტყვით და მე ჩემთვის ახალია. და ვართ ფილარმონიაში გადავსებულია მთელი დარბაზი თან. ხო და მე ცოტა ზღელავ ტექსტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მელოდია ეხლა ხვდებით და ეგრევე და ტექსტი ცოტა ნერვიულობ და ნოდიკო მაწყნარებს რომ კარგი რა მოხდება ეხლა და ვისწავლე, ვიმეცადინე, გავედით სცენაზე. მღერით, შუა სიმღერამდე ვართ სადღაც მისული. ნოდიკოც ძალიან ისე თავის თავში დარწმუნებული და მეც ისე ვარ რა, რომ ნახევარი სიმღერა კარგად ჩავატარეთ. და უცებ მეორე სტროფში ნოდიკომ ეს სიტყვები არ მეცნო რაღაცა მღერის ნოდიკო და ეს სიტყვები არ მეცნობა. მე ხშირად ვიგონებ. გამოიგონა რაღაცა ქართულ სიმღერაში. დას დავდუნის დაბდარიბ დაბდი და რა მეთქი რა ხდება და იცი როგორ ვარ მეთქი. გაბანძდა 2 წამში რომ აი ამდენი ხანი ამ სიმღერას მღერის ტექსტი როგორ შეეშალა და მე რა როჟა. საკით დამცინის. ანუ ისე ხო რა უკნიდან ესე რაღაცები გაუკეთე მოუღუტიე რომ არა პატარა ბიჭი შენ ცხვირი და ოღონდ არავის არ გაუგია ხა მე არ მეცნო ტექსტი თორე დარბაზში არავის არ გაუგია ეს. ჩავამთავრეთ სიმღერა, ვართ სულ ბოლოსკენ გასული და თან მე უკვე როგორ იცი აი ძალიან თავში ალეწილი მაქვს, რა ჩამომიგდებ არ იცის რომ მთელი სიმღერა ისე ჩავამთავრე, რომ სიტყვა არ შემშლია, ნოდიკოს რა პონჩი შეეშალა ნამღერი აქვს ეს სიმღერა. სულ ბოლო ფრაზა, სიმღერა მთავრდება ესე, ნოდიკო მეუბნება, გოგო გოგო შავ თვალება ჰე და მე უნდა ვუპასუხო. ბიჭო ბიჭო შავ თვალება ჰე, ვსო, მორჩა სიმღერა. და მითხრა ნოდიკომ რომ გოგო გოგო შავ თვალება ჰე და უნდა ვუპასუხო. ბიჭო ბიჭო და ვსო, გადამეკეტა და ვხვდები რომ ერთი სიტყვა არ ვიცი რა უნდა მახსოვს მარტო ბიჭო ბიჭო. ვიცი რომ ბიჭო ბიჭო და აი მერე ეს შავ თვალება რა არის არ ვიცი. ვიცი რომ ნა ნა ნე ნა ოთხი მარცვალი რაღაცა უნდა ვქნა. და საერთოდ არ მახსოვს რა, აი არაფერი არ მახსოვს რა შეიძლება იყოს და შევხედე ესე საცოდავი თვალებით ნოდიკოს და ბიჭო ბიჭო მაკარენა ჰე. მაკარენა. აი ხმოვნები გავაწინი, ხდი, შავ თვალება, ოთხი მარცვალი დაიცავე. და ნოდიკო რა თქმა უნდა, ჩვენ ტაშს საგარდაველობ. გავრბოდით კულისებში. ბატონი ვაჟა მანახა ნეტა ბატონი ვაჟა კმაყოფილი იყო. კმაყოფილი იყო. ბოლოს სიტყვა ეხა არაფერი. ის აქ არის, ის აქ არის. მე მინდა რომ ერთი თამაში გათამაშოთ. მოკლედ, კარგი, ეხლა გეტყვით რაშია საქმე. აბა. დავიყოფით ორ გუნდად. ნოდიკო და სალომე. მე და ია. ნახე ია, მერვე გადაცემა დაგჭირდა იმისთვის, რომ თამაში ჩართულიყავი. კარგი, მოდი გადავინაცვლოთ ჩვენ აქეთ და თან აგიხსნით თამაშის წესებს. თამაში გვიყვარს ჩვენ. მოკლედ, ჩვენი მთავარი მისიაა ჩვენს მეწყვილეს გავაგებინოთ მოქმედებით თუ რა სიმღერა ისმის სტუდიაში. პირი არა ვაყოლოთ? პირი არა ვაყოლოთ, მხოლოდ მოქმედება. დახშული ექნება ჩვენს მეწყვილეს ამ ყურსასმენებით სმენა და ჩვენ არ გვექნება დახშული, რადგან გავიგოთ რა უნდა ავხსნათ. ანუ სიმღერის მსვლელობის დროს ვაკეთებთ? კი, რა სიმღერაც იქნება, ის უნდა ავხსნათ. მოდი, ნოდიკო, დაიწყე შენ ახსნა, სალომეს გავუკეთოთ ყურსასმენები. 3 2 1 გავუშვათ მუსიკა. Come on. Everybody knows what I say. ვაშლი ვიყიდე სამურავე. დამპალი გამოდგა ვერ გადავყარე. გადააგდე რაღაც? ვიყიდე სამურავე. ჭამე, ვაშლი ჭამე. ვაშლი გადააგდე. დამპალი ხო, გადააგდე, გადააგდე. გადააგდე და გადააგდე, ხო, გავიგე. დარგე? ვაშლის გამყიდველი. ა? ამოვიდა? აბა ეს რა? ბევრი ვაშლი. შეჭამე. უნდა მომყიდე დამპალი ვაშლი. და გამყიდე! ბევრი ვაშლი. ხო. ხო. და გავყიდე. მოქმედება, ძმა, მოქმედება. მითხარი რატომ და მომყიდე დამპალი ვაშლი და ხრი? არა. დაგეხმარო მე. ეს ნიჭა დასაყრდენი. რა? შენ მოკვდი. გამოთხარე. ამას შეყოფა არ ჯობდა? გამოთხარე. მე. შენ მოკვდი. არ მოკვდი. ცოტა. მე ვერ მივხვდი. ამოთხარე. ვერ ვაშლი ამოთხარე. მე შენ მოკვდი. დაგაყარეს ვაშლები. ვაშლის გამყიდვება. ოჩა! ეს რა არის, ხრა? მიწად დასაყრელო. მიწა დასაყრელო. ბარი მიწა დასაყრელო. ხო და მე ამ მოვკვდი და დამასაფლავეს მიწა და მოვკვდი და დამაყარეს მიწა. კარგი, ჩემი ჯერია. ხო, მიწა. ყოჩაღ გილოცავთ, რომ გამოიცანით. ახლა 1-0, კარგი. ეხლა მოდი თქვენ აქეთ დადექით და მე და ია დავიკავებთ. ია, აი ეს შენ. მადლობ. ოღონდ შევამოწმეთ. ია, ხო იცი როგორც მოვილაპარაკეთ? არა, არაფერი ისე. მუსიკა ჩაურთეთ ამას. აჰა. გესმის ჩემი ხმა? რა მაგარი ესე, რასაც გინდა იმას ეტ. კარგი, აბა მუსიკა ჩავრთოთ სტუდიაში. მე რა მომღერებს უძირავს ეცა სამბახის პერი თუ მილხის ვერი თუ გული აიკარული წავიდა მე მღერი მე მღერი რა არის მე ვინა ვარ? ვინა? წავიდა! წავიდა! აჭარული? მერე? ვინა? რიტო რა, ანეკდოტი ვიცი. კაცო, ეს არის ჩიტო, ეს არის გრიტო. გრიტო. ხუთი. მოიცა, მე ეგრე დაგითვალე ძმაო. კარგი, მე მე ვინა ვარ? ია, კაია, ია. სადა ხარ? ჩიტო, გრიტო. თან ცეკვავ და თან სადა ხარ? ჩიტო, ჩიტო. ჩიტო, ჩიტი. ეგ მოვილაპარაკეთ გოგო, ა? ჩვენც მოველაპარაკეთ ბაჩო. კარგი, არა უშავს, ერთით ნოლი. ჩიტო გვრიტო. რა ძალიან მარტივია. მე თქო რა მამღერებსო? უძირო ზეცაო. ზამბახის ფერიო? ზამბახის ვერ ვქენი ეგ. კარგი, შემდეგი. ეხლა სალომე უხსნის ნოდიკოს. ნოდიკო, გაიკეთე ყურსასმენები. ძმა. ჩაირთო უკვე? ვა, არ გამოურთიათ. მოდი, ჩაირთო უკვე. კარგი. აბა. აბა მუსიკა. თავიდან როგორ დაიწყო? მიდი, თქვი რაღაცები უთხარი რა, რა შვება, რა შვება, რა შვება. გარეშე ეს მაგარია ხო? გძინავ? გამეგძინავ? გამეღვიძა? რატო გამეღვიძა? განათა? წავედი? ღამე ავდექი და წავედი? ჩუმად ხარ? ღამე ჩუმად ხარ? ღამე ჯიჯუპე გაფადე? 2-0. ორი რა გამიხარდა ბიჭო, რა გამიხარდა. ახლა მე. აი ნახე როგორ ვუთხრი, კი არ ვთხრი. როგორც მოვილაპარაკეთ რა. ძალიან მაგარი იყო. წავიდა ჩაირთო? ვარსკვლავები ნაცის მზე და მთვარე ხელები. ღერი. ღერი. აქ მღერი. აქ ღერი. ბევრს მღერი, ყველა მღერის. ყველა მღერის. ღერის. ცისა ყელა ცისა მზე. და ჩავიდა მზე. მზე ჩავიდა. აქ ჩავიდა მზე. დაფრინავ. ყველა მღერის ყველა ვარსკვლავები იცის ეხლა. მშვენიერი, აჰა. გაჩუქეთ რო. კი. 2-2. 2-1. 2-1. კი, 2-2, ხო. კარგი. ეხლა მოდი ეხლა ესეთი რამე ვქნათ რა. მე და ნოდიკო ავუხსნით სალომეს და იას ერთ სიმღერას. ორივე ერთად. მე ძალიან ცუდი ვარ. რომელიც პირველი გამოიცნობს, ის გუნდი მოიგებს. იმიტომ რომ ხო 2-2-2-ია. ხო. კარგი, ეს შენ სალომე. ეს მეორე ყურსასმენი შენ ია. მოდი ბაჩო. გამოიგე, გამოიგე. ეგრე უცებ მიხვდები. არ ვიცი სად დავრდები. დაიწყე? ჯერ ჩამოვარდი ერთ. ხო? დაიწყე! აი ეხლავე. ილუზიონი. ჩვენი სიმღერა? მოიგო! ჯერ მეკონა რომ ის იყო ილუზიონი. მოკლედ გილოცავ ია 3-2. ვინ მოიგო ანუ? ჩვენ მოვიგეთ, ისევ ია? არა, ჩვენ. ისევ ია. ჩვენ. ხო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუმრობისთვის. ოღონდ სანამ გაგიშვებთ, მანამდე მინდა რომ მაკარენა რო იმღეროთ. ოღონდ მაკარენით არა, ნამდვილი ტექსტით. ნამდვილი ტექსტით. შესაძლებელია ხო ეს ამბავი? არ, სინჯავ იქნებ. სინჯოთ, სინჯოთ. მაგრამ სანამ ვიმღერებთ, ანუ იმღერებთ, ჩემი ტრადიციული ფოტო რო გადავიღოთ. გადავიღოთ. ნახოთ ფოტო რა მოგვიმზადეს სცენარისტებმა. აი რა. მე ვარ ეს? ხო. ესე იგი მე ერთი ხელი უნდა მიჩანდეს ბაჩო, წინ მოდიოდნავ. ხელი ან ფეხი ან სალომე რა ვიცი. დაფაროთ ცოტა. უკანა ტანით. უკანა ტანით. კაცო, რა უნდა ამას? ვერ გავიგე მე. შუალა შემაყო უკანა ტანით. არა, არ ბაჩო, იქ იქით, სახით იქით. მე აქეთ ბაჩო, ნახე, აი ესე ბაჩო, მოიცა აი. როგორ, ასე? აი ეგ არ, ეგ არ, ეგ არ. ო, სალომე, ისევ შენ თუ მომხედავ. 3 2 1. ხეობებში გაზაფხულის დარდი დამატარებს, ვაი შენი სიყვარული ხარჯს თუ გავატანე, გოგო ვარ თვალიანო, შენი ჭირიმეო, შენთან ერთად გაფრენილა სიღრმაწვილისდეო, ბიჭო ვარსკვლავ თვალიანო, შენი ჭირიმეო, შენთან ერთად გაფრენილა სიღრმაწვილისდეო, ჰე ჰე ჰე, გოგო გოგო მშავთვალევა ჰე, ბიჭო ბიჭო მაკარენა ჰე. ბრავო! ძალიან დიდი მადლობა, ჩემი სტუმრები იყვნენ ნოდიკო ტატიშვილი და სალომე ბაკურაძე!.